მადლობა კვირას პრეს კლუბს, იმით რომ თქვენ შეიძლება დაშუქებთ ხოლმე და ძალიან საინტერესო თქვენთან საუბარი ამ თემებზე. მე მინდა მოსახლეობას ვაუწყოთ ჩვენ 2 სექტემბერს, ანუ დღეს დავიწყეთ პროფესიული განათლების სისტემაში რეგისტრაციას სტუდენტების, მსურველების, ვისაც უნდა პროფესიული განათლების სხვადასხვა მიმართულების დამთავრება. შესაბამისად ესევე მინდა ვაუწყო მოსახლეობასო მთელი საქართველოს მასშტაბით, ანუ გეოგრაფიული დაფარვა არის ძალიან მაღალი, მათ შეუძლიათ ნებისმიერი გემოვნების მიმართულებაზე შეარჩიონ ის პროფესიები, რომელიც ჭირდება და შესაბამისად სახელმწიფო სრული დაფინანსებით დაამთავრონ ესათვის პროფესია. მე მინდა ვთქვა, რომ ხელმისაწვდომობა არის ძალიან მაღალი, შესაბამისად გამოვიყენოთ ეს შანსი, იმიტომ რომ პროფესიული განათლება გახლავთ ეს ალტერნატივის გარშე, ის გახლავთ ყველაზე მოკლე გზა წარმატებისკენ და ძალიან დიდი ხიბლია იმისა, რომ ადამიანი ძალიან მოკლე პერიოდში გახდეს პროფესიონალი და ის გახდეს საჭირო ადამიანი როგორც ბიზნესისთვის, ესევე საჯარო სამსახურებისთვის. შესაბამისად პროფესიული განათლებაში ბოლო პერიოდში მოიმატა პრაგმატულ მაზრონებამ და ჩამოყალიბდა ძალიან საინტერესო მიდგომები ახალგაზრდებს უნდათ ჭირდებათ, ისინი ეძიებენ და ძალიან ხშირად რეგისტრირდებიან და ამთავრებენ პროფესიული განათლების მიმართულებას. არის ძალიან ბევრი სიახლე, რა თქმა უნდა. უპირველესად მე მინდა ვაუწყო ესევე ჩვენს მენელსო, ძალიან მარტივად ხდება და დარეგისტრება ვეტემიჯეზე, შეიძლება ნებისმიერი მათგანი შეგზენ და საერთო სასურველი კოლეჯი, მაგალითად საოხსნო თავშა თუ შედიან ვეტემიჯეზე, იქ შეიძლება შეარჩიონ კოლეჯის სპექტრი, სადაც შეიძლება დაიცვას სასურველი ის 23 პროფესია, რომელიც ჩვენ გვაქვს გამოცხადებული და ძალიან მარტივად კოლეჯში მოუსვლელად შეუძლიათ რეგისტრაცია გაიარონ არა მარტო სპექტრის, არამედ საქართველოში მოქმედი ყველა პროფესიული კოლეჯის სასურველი პროფესია შეუძლიათ შეერჩენ ძალიან მარტივად. სიახლეები პროფესიულ განათლებაში გახავთ ძალიან ბევრი, მათ შორის ჩვენთან, ესევე სხვადასხვა პროფესიული კოლეჯების სეგმენტში და სექტორში და რა გახავთ ეს. ესევე მინდა ვაუწყო ყველა იმ სურვილს, რომელსაც სურს ჩვენთან განათლების მიღება, ჩვენ წელს გამოვაცხადე ძალიან საინტერესო პროგრამები და პირველად გავამახვილებ ყურადღებას ინტეგრებულ პროგრამებს. რა არის ინტეგრებული პროგრამა? როდესაც მოსწავლე ამთავრებს ზოგად განათლებას, შესაბამისად საბაზო განათლება, საბაზო განათლების შემდეგ მას შეუძლია შეერჩოს პროფესიულ განათლებაში ინტეგრებული პროგრამები. ჩვენ მაგალითად გვაქვს ესეთი სამი პროგრამა, ეს არის კონდიცირება, ენერგეტიკა და სახვითი ხელოვნება, სადაც შეუძლია მოსწავლე მიიღოს არამხოლოდ სრულმა მიიღოს არამხოლოდ პროფესიული განათლება, არამედ მას მიიღო მან მიიღოს საშუალო განათლების პროფესიული სასკოლო ატესტატი, რაც ნიშნავს იმას, რომ ის იქნება ესევე სკოლა დამთავრებული, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ უკვე პირველი გამოშვება უკვე გაუშვით ძალიან წარმატებული ადამიანები, რომლებიც პროფილურად დასაქმდნენ და ისინი ძალიან წარმატებული და მაღალი პროფესორული დაწყრილი ახალგაზრდები გახლავთ და გარდა ამისა წელს დავიწყოთ უკვე მიღება შესაბამის პროფესიაზე, ამიტომ ველოდებით ძალიან ბევრ მსურველს სკოლებიდან. მეორე მიმართულება, რომელიც რეფორმის შედეგად ესევე განვავითარეთ და უკვე დავიწყეთ ამაზე ფიქრი და არამხოლოდ ფიქრი, არამედ ძალიან ბევრი საინტერესო თემა განვახორციელებთ, ეს გახლავთ დუალური განათლება. ეს ანუ სწავლაზე დაფუძნებული, პრაქტიკაზე და შრომაზე დაფუძნებული სწავლება, ეს არის დუალური გერმანული განათლების სისტემა, როდესაც სტუდენტი როცა ჩვენთან სწავლობს, პარალელურად ის არის კომპანიის თანამშრომელი და ის ღებულობს შრომაზე დაფუძნებულ სწავლებას, სადაც საბოლოო ჯამში გვაძლევს ფანტასტიკურ შედეგს და მე მინდა ვაუწყო მოსახლეობას, რომ წელს გამოცხადებული გვაქვს ორი ესეთი პროგრამა, დუალური პროგრამა, ერთი გახლავთ კომპანია ევრომასტერთან ერთად, რომელიც გახლავთ ძალიან წარმატებული კომპანია, რომელმაც განახორციელა კოლეჯ სპექტში 5 მილიონიანი ინვესტიცია და შესაბამისად დუალურ პროგრამაზე ჩვენ ერთად გამოვაცხადეთ წელს მიიღებ და მეორე გახლავთ ესევე ძალიან ცნობილი კომპანია ინსი, რომელსაც ჩვენ კინა ბეტონის მოჭიმვის სპეციალობაზე გამოვაცხადეთ დუალური განათლების, დუალურ განათლებაზე მიიღება და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი მსურველი იქნება, იმიტომ რომ ეს არამხოლოდ სწავლების ფორმა გახავთ, არამედ სტუდენტები ღებულობენ დამატებითი სტიპენდიებს კომპანიებისგან, რაც არის მათი მოტივაციის განსაზღვრელი და როცა ისინი დაასრულებენ სწავლებას ჩვენთან და ესე კომპანიასთან, და ისინი ხდებიან შემდეგ კომპანიის სრულფლებიანი თანამშრომლები, რაც არის მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სწავლას ასრულებს ყოველგვარი დაფინანსების გარეშე, ღებულობს სტიპენდიას, ჩართული არის კომპანიის საქმიანობაში და სწავლის დასრულებისთანავე ის ხდება კომპანიის ძირთადი საშტატო თანამშრომელი პროფილურად, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი მათი ხვალინდელი დღისა და წარმატებებისთვის. ესევე გვაქვს სიახლე ძალიან საინტერესო სიახლეები და ეს სიახლეები უკავშირდება არამხოლოდ გრძელვადიან სწავლებას, არამედ უკავშირდება მოკლევადიანი მომზადება გადამზადების სახელმწიფო პროგრამებს, თბილისის მერიის პროგრამების განხორციელებას, ჯანდაცვის სისტემების პროგრამების განხორციელებას, სადაც ჩვენ განსაზღვრავთ რამოდენიმე ფორმულირება გავაკეთე და რა არის ეს ფორმულირებები. პირველი, გრძელვადიან სწავლებაზე შემოდის ის ადამიანები, რომლებსაც უნდათ, რომ ყველა ეს მოდული შეისწავლონ, რომელიც სასურველია მათთვის და ისინი გახდნენ პროფესიონალები, და ეს არის ტენდენცია
ტენდენცია გაახალგაზრდავებისკენ, როდესაც სკოლის დამთავრების შემდგომ შეიძლება მოგმართოს და მოხდეს პროფესიული განათლების გაახალგაზრდავება და მინდა რეფორმის შედეგი ვაუწყოს მოსახლეობას წელს პირველად საქართველოში განათლების მეცნიერების და განათლების მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტროს ინიციატივით დაიწყო 20 სკოლაში პილოტირება პროფესიული განათლების ინტეგრირებული სწავლების. მე ვფიქრობ ეს იქნება ძალიან საინტერესო, როგორც თბილისში, დედაქალაქში, ასევე რეგიონებში მოხდა ეს დაყობა და ტესტირება გვაჩვენებს 3 წლის შემდგომ უკვე პირველი პილოტირების შედეგები გვაჩვენებს, თუ რამდენად დიდი ინტერესი ჩამოყალიბდება ახალგაზრდებში, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ჩვენთან ჩატარებული პირველი ტესტირების შემდგომ, როდესაც უკვე დაიწყეს ჩვენ პილოტირება და დავნერგეთ ინტეგრირებული სწავლება, ძალიან მაღალი არის მომართვიანობა, ძალიან მაღალია ინტერესი, შედეგიანობა ძალიან მაღალია და ახალგაზრდების პროფესიონალიზმი არის ძალიან მაღალი ხარისხის და მათი დასაქმების მაჩვენებელიც არის ძალიან მაღალი. შესაბამისად ვფიქრობ, რომ ეს ხელ შეუწყობს კიდევ უფრო მეტად პროფესიული განათლების გაახალგაზრდებას, ბევრი ახალგაზრდის შემოდგენებას პროფესიული განათლების სისტემაში, ხოლო შემდგომ ჩვენ შეგვიძლია უკვე ზდასრულს მივცეთ საშუალება მოკლევადიანი მომზადება გადამზადების პროგრამებით მიიღონ ის სასრული პროფესიები, რომელიც მათ ჭირდებათ კარგი განათლებისთვის და არა მხოლოდ კარგი განყველაზე მთავარი პრინციპი რა არის დასაქმებისთვის, ხო? ჩვენ ბიზნესთან გვაქვს ძალიან საინტერესო მოლაპარაკებები და მინდა ესევე იცოდეს ჩვენმა მსმენელმა, როცა ჩვენ ვაკეთებთ რაიმე ტიპის პროგრამას, მოკლევადიან პროგრამაში, ნებისმიერ შემთხვევაში, რომ ესევე გრძელვადიანში ბუნებრივია, ყველა პროგრამაში ჩართული არის ბიზნეს წარმომადგენლები, მათი ან ინჟინრები ან მათი ექსპერტები. შესაბამისად ჩვენ ვამუშავებთ ჯერ ბიზნესთან, თუ როგორი პროგრამა უნდა არსებობდეს, შინაარსი როგორი უნდა იყოს ამა თუ იმ პროგრამის, როდესაც პირველ ვალიდაციას გავდივართ ბიზნესთან და ბიზნესი ამბობს, რომ ეს არის ის, რაც ჩვენ გვჭირდება, ამის შემდგომ ჩვენ უკვე ვიწყებთ სახელმწიფო ავტორიზებას ამ პროგრამების. ეს კი გვაძლევს იმას, რომ შედეგზე მარტივად გავდივართ, ბიზნესი ღებულობს პასუხისმგებლობას ჩვენთან ერთად ამ პროგრამების განხორციელების და ყალიბდება ძალიან საინტერესო ტანდემი, ძალიან საინტერესო თანამშრომლობა ბიზნესსა და კოლეჯს შორის, რაც გვაძლევს საბოლოო ჯამში საშუალებას იმისას, რომ ჩვენ მივიდეთ იმ შედეგამდე, რომელიც გვჭირდება და ზოგადად სახელმწიფო ჭირდება. მე მინდა ვთქვა, რომ დღეს პროფესიული განათლება არის ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი სექტორი, რომელსაც შეუძლია ის დეფიციტი აღმოფხვრას, რომელიც არის საქართველოში სხვადასხვა მიმართულებები და მე მითხე ჩამოთვალოს მიმართულებები, ეს არის ტურიზმის სფერო, ეს არის IT ინჟინერია, ეს არის ავტოინჟინერია, ეს არის მშენებლობა, ეს არის სოფლის მეურნეობის მიმართულება, როგორც აგრარული, ესევე სხვადასხვა სექტორები და სხვადასხვა მიმართულებები, ახალი პროფესიები, რომელიც შემოდის საქართველოში და ამისთვის ჩვენ მზად უნდა ვიყო და ნებისმიერი ინვესტიცია, რომელიც ხორციელდება, ამ ინვესტიციას ჭირდება შესაბამისი ადამიანების მომზადება, შესაბამისი კადრების მომზადება, რომელიც ჩვენ ძალგვის და საქართველოს პროფესიული განათლების სისტემა ზოგადად არის მზად იმისთვის, რომ ნებისმიერ ესეთ გამოწვევას უპასუხოს. და თავშივე ვახსენე და ახლა კიდევ გავიმეორებ, რომ გეოგრაფიული დაფარვა არის ძალიან მაღალი, შესაბამისად ნებისმიერ საქართველოს მოქალაქეს, ნებისმიერ კუთხეში, ნებისმიერ დაბაშიან ქალაქში შეუძლია მიმართოს იქ არსებულ პროფესიულ კოლეჯს, მიიღოს რეგისტრაცია, მიიღოს ის ცოდნა, რომელიც მას ესაჭიროება და სჭირდება და ძალიან მოკლევად ში მიიღო საბოლოო ჯამში დასაქმება. ესევე უნდა იცოდეს ჩვენმა პატივცემულმა საზოგადოებამ, რომ ჩვენ გვაქვს მიმართულება შეშემე პირების, ანუ ესე ვთქვა და სპეციალური საჭიროების საგანო პირებისთვის, ეს არის ძალიან ბევრი სერვისი დახუნძული სექტორი, სადაც ჩვენ ვემსახურებით როგორც ტრანსპორტით, ესევე საჭიროების შემთხვევაში ჟესტიკულაციის პედაგოგით, მობილობის წვრთნელით, სანიტრით და ასე შემდგომ, ანუ ყველა ის ტექნიკური აღჭურვილობა, ყველა ის მიმართულება, რომელიც ჭირდება შეზღუდული ჟელუზის მქონე პირებს, ჩვენ გვაქვს პროფესიული განათლების სისტემაში და ვიძლია და ძალგვიც, რომ თითოეულ მათგანს შეუქმნათ ის მოტივაცია, შეუქმნათ ის პირობები, რათა მათი ნიჭი რეალიზდეს, ისინი დასაქმდნენ, იყვნენ წარმატებული და დამოუკიდებელი ადამიანები. შესაბამისად მიმართულებები ბევრია, მრავალფეროვანია, სიახლეები ძალიან ბევრია და განსაკუთრებით სიახლეებია, როცა ბიზნესი შემოდის პროფესიული განათლების ინვესტირებაში. წელს ბევრი ესეთ საინტერესო პროგრამა განხორციელდა და ესევე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ დავიწყეთ ახლა ძალიან საინტერესო მოლაპარაკება. ჩვენ დავამთავრეთ ევრომასტერის პირველი ეტაპი, გავიარდა ახალი ინვესტიციები შემოვიტანეთ. ეხლა ვაწარმოებთ უკვე მოლაპარაკებას დურგალთა სკოლასთან, სადაც ჩართული არის პროფესიული უნარების სააგენტო, განათლების სამინისტრო, კოლეჯი სპექტრი და ბიზნესი, დურგალთა სკოლა და ჩვენ ვახორციელებთ ერთობლივ ესე ვთქვათ საინტერესო პროექტს, სადაც დურგალთა სკოლა გეგმავს, რომ დაახლოებით მილიონიანი ინვესტიცია ჩადოს ამ დარგის განვითარებაში. ეს ნიშნავს აღჭურვილობის თანამედროვე ლაბორატორიების შემოტანას, ცვეთის რეაბილიტაციის კომპანიის საკუთარ თავზე ამ ხარჯებს თვითონ აიღებს და გარდა ამისა ყველა კომუნალური
ორი ხარდი იქნება კომპანიის მიერ გაღებული, შესაბამისად ჩვენ არ გვექნება დუალური პროგრამა და დუალური პროგრამის განხორციელების დროს დურგალთა სკოლა ღებულობს ვალდებულებასო ყველა ის სტუდენტი, რომელიც ჩააბარებს სადურგლო მიმართულებაზე კომპანია დურგალთა სკოლასა და კოლეჯ სპექტრის ერთობლივი თანამშრომლობის შედეგად მათ ექნებათ კომპანიისგან დამატებითი მოტივაცია სტიპენდიის სახით, ხოლო დამთავრების შემდგომ კომპანია ღებულობს ვალდებულებას, რომ ისინი დაასაქმოს თავისები არსებულ ასე ვთქვათ ბიზნეს კომპანიაში. ეს არის ძალიან საინტერესო პროგრამა და მე ვფიქრობ, რომ ესეთი ძალიან ბევრი მომართვიანობა გვაქვს ჩვენ პროფესიული განათლების სისტემაში კოლეჯ სპექტრში და შესაბამისად შეგვიძლია რომ ბევრ ადამიანს გავხსნათ და წარმატებისკენ. ესევე მინდა თქვა, რომ ჩვენ უკვე შემოდგ გომაზე ვაცხადეთ მიიღება საჩხერეში, ეს არის მოკლევადიანი პროგრამები, სადაც გვექნება 4 მიმართულება, ეს არის დურგალი, ხისხვატრული კვეთა, ენერგეტიკა და შედუღება. გარდა ამისა, ჭიათურის საჩხერისა და ონის იქვე ახლომდებარე რაიონებიდან გვაქვს უკვე მომართვიანობა, რომ დავამატოთ რამოდენიმე ახალი მოკლევადიანი პროგრამები გამომდინარე დეფიციტიდან და ვფიქრობ, რომ საჩხერეში ჩვენ იმ სასწავლო ტრენინგ ცენტრში, რომელიც მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ერთ-ერთი უთანამედროვესე დახჭრული სასწავლო ტრენინგ ცენტრი, უმაგრესი ლაბორატორიები და კიდევ ერთხელ მინდა თქვენი საშუალებით მადლობა გადავუხადო თურქეთის თანამშრომლობის ორგანიზაციას TIKA-ს, რომელმაც უზრუნველყო, რომ შემოიტანა უთანამედროვესი ლაბორატორიები, როგორც ენერგეტიკაში, ესევე შედუღებაში, ესევე სხვა მიმართულებებში და ჩვენი ადგილობრივ სტუდენტებს შეუქმნით უთანამედროვეს ტიპის სივრცეს გარემოს, იმისთვის რომ მათ მიიღონ ძალიან კარგი განათლება და ადგილობრივ ბიზნესს მიუწევთ საშუალებას ადგილზე მოიძიონ ის დეფიციტი, რომელიც მათ დღეს აწუხებს, რათა ნებისმიერ კომპანიაში შეიძლება პროექტები აქვს, დაკვეთები აქვს, ფინანსები აქვს, მაგრამ ყველაზე მთავარი პრობლემა რაც გახლავთ, ეს არის ადამიანური რესურსების არ ყოფნა, ამიტომ ჩვენ ამ დეფიციტს აღმოვფხვრით და ამ რაიონებს შევთავაზებთ დაგიდი მაღალი დონის სპეციალისტებს. შესაბამისად მინდა უთხრა კიდევ ერთხელ მოსახლეობას, რომ დღეს იწყება რეგისტრაცია, ეს რეგისტრაცია გაგრძელდება 22 სექტემბრის ჩათვლით. შესაბამისად საქართველოში ყველა მსურველს აქვს საშუალება მოვიდეს, მოგმართოს და რეგისტრირდეს. ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე მიიღოს სასურველი პროფესია და ჩვენ ვაძლევთ გარანტიას, რომ ჩვენთან ერთად, ბიზნესთან ერთად, პარტნიორებთან ერთად, საერთაშორისო დონორებთან ერთად ჩვენ მივცეთ საშუალება მათ დასაქმების, პროფილური დასაქმების და ძალიან სოლიდური და კარგი კარიერის შექმნის.